დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ სამ თამაშზე, რომელიც გასაოცარი დროის გატარებას კვირდება ალკოჰოლის წყალობით. ვინ თქვა, რომ ჭადრაკი სახალისო არ არის? თუ საკმარისი რაოდენობის ჭიქები გაქვთ, ჭადრაკის თამაში ისეთი მხიარული იქნება, როგორც არასდროს. წესები მარტივია. დაალაგეთ ჭიქები ფიგურების ნაცვლად და ავსეთ ისინი ალკოჰოლით. თუ კი მოწინააღმდეგე ფიგურას, ჩვენ შემთხვევაში კი სასმელ ცავზე ჭიქას მოგიკლავთ, მაშინ ეს სასმისი თქვენია. გითამაშიათ პინგ-პონგი? მის გაცილებით სახალისო სახეობაზე რა სიტყვით? მაგიდაზე დაალაგეთ სხვადასხვა სასმელ ცავზე ჭიქები. ზოგი ალკოჰოლური, ზოგი კი წყლითან წვენით. შემდეგ კი ისღა დაგჩენიათ რიგრიგობით ისროლოთ პინგ-პონგის ბურთი. ვისი ბურთიც რომელ ჭიქაში ჩავარდება, იქიდან მოუწევს სასმის დალევა. წესები მარტივია. ლუდის ბოთლებს სხვადასხვა დოზით შევარყევთ, შემდეგ კი დავაწყოთ მაგიდაზე. თამაშის თითოეული მონაწილე ირჩევს სასურველ ლუდს და შემდეგ კი ვნახოთ, ვინ იქნება ყველაზე უიღბლო და ვის მოუწევს სახში სველი წასვლა.